Albi dokumentebis damzadeba gamoqenebit didi odenobit saxamtsipo khonebis motqoebit dauplebis faktse ori piri daakaves. Gamoziebit dadginda rom braldebulebma qalbi dokumentebis gamoqenebit daaregistrires Tsxetis munitsipalitetis territoriaze arsebuli 169000 laris ghirebulebis saxamtsipos kutnil 9000 kvadratuli metri mitsis nakveteb. Dghisatvis daqadagebulia 1 mitsis nakveti. Tardeba satanado ghonisziebebi danashaulshi monatsile sva pirebis dadgina mkhilebis miznit. Sakmeze მიმდინარეობს გამოძიება. Საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ყალბი დოკუმენტების დამზადება გამოყენებით დიდი ოდენობით სახელმწიფო ქონების მოტყუების დაუფლების ფაქტზე ორი პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა ყალბი დოკუმენტების გამოყენებით დაარეგისტრირეს მცხეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული 169,954 ლარის ღირებულების სახელმწიფო კუთვნილი 9,188 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთები. დღეისდღეობით დაყადაღებულია 1 მიწის ნაკვეთი. ტარდება სათანადო ღონისძიებები დანაშაულში მონაწილეს სხვა პირების დადგენა ფილების მიზნით. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მეორე და მესამე ნაწილებით და 362 მუხლის პირველი ნაწილით, რასაც ჯელი საკითხი თვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით.